თბილისში საქსტატის 100 წლის და გენდერული სტატისტიკის წარმოების 20 წლის იუბილე აღინიშნება. რეგიონულ კონფერენციაში მონაწილეობას აღმოსავლეთ პარტნიორობის, ცენტრალური აზიის ქვეყნების, იტალიის, საფრანგეთის და უნგრეთის სტატისტიკის სამსახურის ხელმძღვანელი პირები და საერთაშორისო ორგანიზაციების მაღალი დონის წარმომადგენლები იღებენ. ღონისძიებას საქართველოს სამთავრობო უწყებების, არასამთავრობო ორგანიზაციების, სამეცნიერო წრეებისა და ქვეყანაში აკრედიტირებული საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებიც ესწრებიან. სტატისტიკის წარმოებელი უწყებები კრიტიკის მადლობას. საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახური დაარსებიდან 100 წლის იუბილეს აღნიშნავს. საიუბილეო თარიღს ეძღვნება დღევანდელი კონფერენცია, რომლის შინაარსიც გამომდინარეობს გენდერული სტატისტიკა. სტატისტიკიდან გამომდინარე იქედან, რომ დღევანდელი დღე 20 წლის ისტორიას ითვლის მას შემდეგ, რაც ქვეყანაში დაიწყო გენდერული სტატისტიკის წარმოება. დღევანდელ ღონისძიებაზე ჩვენ აღვნიშნავთ თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის სტატისტიკა და განსაკუთრებით აღვნიშნავთ საქართველოს სტატისტიკის სამსახურის 100 წლის, ასევე გენდერული სტატისტიკის წარმოების 20 წლის თავს. ჩვენ ვისაუბრებთ თუ რამდენად მნიშვნელოვანია გენდერული სტატისტიკა, განსაკუთრებით გენდერულ ჭრილში. აუცილებელია.